გამარჯობა. ამ რამოდენიმე ვიდეო გაგვდილში აგიხსნით, როგორ გააკეთოთ ონლაინ მაღაზია Shopify-ის გამოყენებით. პირველ რიგში შევიდეთ shopify.com-ზე. Şimdi gayet start free trial. Ratman o free trial ramadan mı dıgıyani, dahil tor kuryani periyodu ya. Rab periyodu çi çekizliyat. Tkveni saydi, sasurul dönem diye atkot. Xolu ami şimdi takcir debat ori lagat bir ol subscriptioni. Romel tari servisi Shopify's, romel hasiyani ya. Art sezuri araris. Da şimdi gayet çi debat domaini, romel tari saydi sahele. Magalitat mağazaya tertil cihan ramiz gavsi. Akıdan gayrı çoğulu registrasyası da menatürlü prosesi ya. Next. An şekilde bir de bir gamut oğut. Online mağazıya. Next. Daha üçü takıls. Şimdi gayrı çoğut. Ne bizim veri angarış. Romeli çekizledir. Şu şekmnat. Accounti Shopify's. Mağazı da e-maili. Daha üçü çoğut. E-mail de parolası. Da şimdi bu create Shopify account. Rolisi sample yapıcı bu şekmnat. Şekizledir. Ubralut e-mail'de daha iyi tanımadı. Akıllı nasıl olmuş Shopify'de, radyonu kadar registreli var. Login. Tabi da anlıyor desa çiçek oldu. Tükün hangar işte. Kamuç da bayağı tükün projekte Romeli çekmenit. Magram videoya kutuyla tutuyuz. Tabi da şu anı yakal sayıç. Ეს შეგვიძლია ეს ყველაფერი გამოვტოვოთ, მაგრამ თუ სურვილი აქვს, შეიძლება დაირჩიოთ. შემდეგ დააჯერეთ skips ან თუ აირჩიოთ next. აქ მისამართები შეიყვანეთ ყველაფერი. როდესაც უკვე ამ გვერდზე ხართ, აქედან შეგვიძლია უკვე ეს ყველა ფუნქცია შევასრულოთ. პირველი არის უბრალოდ პროდუქტის დამატება. შემდეგი არის თემების შეცვლა ან დიზაინის საიტის. Şimdi გვერდების დამატება, ნავიგაციის გასწორება და უკვე ბოლოს დომეინის დამატება, რომელიც არის საიტის სახელი. აქედან შეგიძლიათ თქვენ საიტებზე აქეთ-იქით გადახვიდეთ. ეხლა აგიხსნით თითოეული როგორ ხდება. ავირჩიოთ მაგალითად add product. და პირველ რიგში სამ საიტს აწყობთ, უნდა გადაწყვიტოთ რა ნიჩი გინდათ რომ შეავსოთ. ნიჩი არის კონკრეტული კატეგორია, რომელიც გინდათ რომ დაიკავოთ. მაგალითისთვის კატეგორია შეიძლება იყოს ასაცმელი, ან საათები, ან ასე შემდეგ, ნებისმიერი სხვა, რომელთაც დაინტერესებული ხართ და რომელთაც იცით, რომ ხალხიც არის დაინტერესებული. რადგან თუ მოთხოვნა არ არის, არც არავინ არ იყიდის და თუ რამოდენიმე შეიძლება იყიდოს, რთული არის ამ კლიენტების შოვნა, ვიდრე თუ ბევრი მოთხოვნა ბაზარზე, ანუ სურვილი ბევრი ამ ტიპის პროდუქტების. მაშინ და რეკლამების და მსგავსი რაღაცების შემდეგ უფრო მეტმა შეიძლება იყიდოს. შემდეგ შევიდეთ მაგალითისთვის Amazon-ზე. Eksen dropshipping-ის ტიპის models. Dropshipping-ი არის, როდესაც ჩვენ ვაზიარებთ პროდუქტს, რომელიც გვინდა რომ გავყიდოთ, ადამიანი რომელიც მაგ პროდუქტს ყიდულობს ჩვენგან, ჩვენ ვუგზავნით პროდუქტს არსებული მაღაზიიდან, შეიძლება ეს იყოს Amazon-ი ან სხვა, და ჩვენ ვიღებთ პროცენტს ამ გაყიდვიდან. მაგალითად ავირჩიოთ ელექტრონიკა რამა. მაგალითად ეს მექანიკური კლავიატურა, რომელიც არის 60%-იანი, ღირს დაახლოებით $30. Shipping-ი ჯდება, shipping-ი უფასოა თუ $25-ს და მეც დავხარჯავთ, მაგრამ ვინაიდან პირდაპირ საქართველოში ნაკლები შანსია რომ ეს ჩამოვა, რომ აურჩიო ხა საქართველო. როგორც ხედავთ, currently unavailable წერს თუ საქართველო მოკარჩეული, ამიტომ ჭირდება კომპანია მესამე პირი, რომელიც ჩამოიდა სამ პროდუქტს. მე ვიყენებ Inex, შეგიძლიათ გამოიყენოთ ისეთ ჯორჯია, ბევრი საიტებია, რომელიც ამ პრობლემას აგვარებს. შემდეგ ვიდეო გუთილებში განახებთ, როგორ შეგიძლიათ რაიმე ნივთის გამოწერა მსგავსი საიტებიდან. ეხლა დავიწყოთ უკვე ამ პროდუქტის გადატანა ჩვენ საიტზე. პირველ რიგში ჭირდება სურათები, ნუ სახელი რა თქმა უნდა. გადავიდეთ ბრენდის სახელს და ვაკოპიროთ. სამს პროცენტი მექანიკური კლავიატურა. ახლა შეგვიძლია ვირჩიოთ ფოტოები, ჯერ გადმოვწეროთ, გავხსნი ამას და გადმოვწერ.
შემდეგ შეგვიძლია პირდაპირ აურჩევთ ერთ ფაილს. მოვნიშნოთ ყველა ფოტო და open. აქ შეგვიძლია მთავარი ფოტო აურჩევთ, რომელიც მოგწონს. აი ეს შეგვიძლია გადავანაცვლოთ. ეხა ფასი როგორ შევარჩიოთ? მიუხედავად იმისა, რომ უფასოში პინგი აქვს ამ პროდუქტს, ჩვენ დაგვჭირდება საქართველოს დროს ჩამოვიდანოთ სხვა კომპანია, რომელიც იღებს პროცენტს. Da, რადგან მექანიკური კლავიატურა შეიძლება ცოტა მძიმე იყოს და შევხედოთ დაახლოებით რა დაგვიჭდება. 1.46 ფაუნდი. Da, ეს არის დაახლოებით 0.66 კილოგრამი. Მე რომელ საიზს ვიყენებ ინექსზე, ამერიკიდან ჩამოვიტანოთ ღირს 7.90 კილოგრამი. Ანუ თუ გვაქვს 0.66, ეს ნიშნავს, რომ 1 კილოგრამი 66%-ია. და 7.90-ის 66% რო გავიგოთ, შეგვიძლია რომ ჩავწეროთ. 66% of 7.90, რომელიც არის 5.21. 5.21 დოლარი არის დაახლოებით. საშუალო დავიღოთ 15 ლარი ამისთვის. საქართველოსში ჩამოტანით ეს კლავიატურა დაჯდება 95 ლარი. შეიძლება დაგვჭირდეს რამოდენიმე პროდუქტს ერთად გამოწერა და ეს რა თქმა უნდა შეიძლება აცდეს 300 ლარს. ამას პლუს დაგვჭირდება გამბაჟება, რომელიც არის 300 ლარზე 18%. მაგრამ ამ პროდუქტზე შეგვიძლია 18% გამოვიყვანოთ. დაახლოებით 120 ლარი დაჯდება, მაგრამ ვინაიდან გვინდა რომ რაღაც მოგებაც დაგვრჩეს, შეგვიძლია გავზაროთ ეს 130-დან 135 ლარამდე. ნაუშვი 135. შეგვიძლია კარაფერ მიუთითოთ, მაგრამ თუ გვინდა რომ უკეთესი შედეგი გქონდეს პროდუქტს, შეგვიძლია მიუთითოთ ცოტა მეტი. ეხლა აქ ვიგებთ დაახლოებით 15 ლარს, მაგრამ 20 ლარს მოგება რომ გვინოთ, შეიძლება 120 ლარი დავაფასებინოს. და მიუთითოთ 140 ლარი, რომელიც გადახაზული იქნება და ფასდაკლებაზე იქნება 115 ლარი, ან 5 ლარს ნაკლებად. ან შეგვიძლია მსგავსი კლავიატურა სხვა ქართულ საიტებზე ვნახოთ, რა უღირთ იქ და ეგ ფასი ჩავწეროთ აქ და მაგაზე დაბალი ფასი, თუ რა თქმა უნდა მოგებაზე მაინც გავდივართ, მაგ შემთხვევაში მასე აურჩიოთ ფასები. შემდეგ წონა შეგვიძლია მოუთითოთ 0.6. და ახლა რაც მთავარია, ტაგი უნდა მოუთითოთ აქ. ნიჩი როგორც აქ იხსენით არის კონკრეტული კატეგორია, რომელშიც იქნებით და ამ შემთხვევაში თუ კლავიატურას ვირჩიოთ. ესე იგი, ჩვენ ვართ კომპიუტერული ელექტრონიკული მოწყობილობების ნიჩი. ანუ ჩვენ შეიძლება გქონდეს კლავიატურები, მაუსი, ყურსასმენები, კომპიუტერის ნაწილები, როგორც არის SSD, პროცესორი და ასე შემდეგ. და ამიტომ ტაგებში ჯობია მივუთოთ ამ მომენტში კლავიატურა. ეს აუცილებელია, შემდეგ ვიდეო აუთილში აგიხსნით შემდეგ კოლექციებს რო ავაწყობთ. მაგ შემთხვევაში დაგჭირდება ამ ყველა ტაგების მონიშნა. კლავიატურები და ed. აუჩეთ კლავიატურები, შეგვიძლია ინგლისურადაც დავწეროთ. keyboards. მე კოლექცია ჯერ არ გვაქვს შექმნილი. keyboards. და type შეგვიძლია უბრალოდ keyboard-ი აუჩეთ. შემდეგ განმარტება უნდა ახსნათ რა მონაცემები აქვს კლავიატურას. პირდაპირ შეგვიძლია დავაკოპიროთ. ამ განმარტებას რო შევცვლით ქართულად, შეგვიძლია. ამის შემდეგ უკვე შეგვიძლია save აღვირჩიოთ, save. პირველი პროდუქტი უკვე აქვს. უკან გადავიდეთ ისე. home. დღეს ვისულ ეს არის, შემდეგ ვიდეო აკეთებში უკვე გავაგრძელებთ ამ ყველაფრის აწყობას. მადლობა ყურადღებისთვის და მომავალ შეხვედრამდე.